მამუკა, თქვენ როგორ ხსნით, აი რატომ არის ასე მოტივირებული ეს ორი მოსამართლე დღეს, რატომ საუბრობენ ისინი თავდასხმაზე, რომ მუშტიკრივს არ გამოიყენებენ, რატომ გადაწყვიტეს ესე ღია პოლიტიკური ლექსიკონი თუცებ თავდაცვიდან, როგორც ამბობენ, თავდასხმის რეჟიმში გადასვლა. Ო, არ, მათი პოლიტიკა არაფრით განსხვავებული არ იქნება იმას, რასაც ბოლო წლების განმავლობაში აკეთებდნენ. Უბრალოდ ეხლა მოუწიათ, რომ კიდევ ერთხელ ჩაერთვა ბრძოლაში და არ არის საკმარისი მხოლოდ ესე რა ვთქვათ, ახალი ახალწეულების გამოყენება ინსტიტუციის საბჭოსვეძზე. Შესაბამისად, ისევ დაბრუნდა ის ადამიანები, რომლებიც ნამდვილად შეძლებენ რაღაც წინააღმდეგობის გაწევას მაინც საბჭოში ხუთი არემო სამართლე წევრის დაბადების შემთხვევაში. რამოდენიმე წევრი შეიძლება დაემატოს ისეთი, რომელიც მათთვის არასასურველი იქნება. Ეს ერთ-ერთი მიზეზი და მეორე მიზეზი ის, რომ კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვეს იმას, რომ არავითარი ცვლილებები სასამართლოში არ იქნება. Da, da, imedes, sa sama pro sistem am iti, când a gătit cu la perise, da, am iti, da, clar, da, când cu la perise, șeva sună pe care a gătit prompt, când a iti, șota, când a iti, da, am naște gheot, da, s-a întâmplat și organizația, știți, pasuhi, am torbet buhtian, da, oameni, bă, ze, șesa sună pe misia ze, da, mă duc rom, aravitari, insula, am cutrit, dar ic neva, pirikit, sore, razdat, იქ მითითება რომ რაც უნდა გაგვესწორებია, იქ მოიქცა სასამართლო სისტემა ყველაზე ცუდა. Ესე იყო ეს განცხადებები, ერთგვარად მანდატიდან გასვლა თუ მაინც არა თქვენთვის? Რა თქმა უნდა, ეს თავდასხმის მოწოდება, რომ ხა სასამართლოს მხრიდან რომ თავს დავესხმებით, ნუ არ ვიცი, ეს წარმოუდგენელია და სწორადაც აღნიშნა, მაგრამ არ ეგონა თუ ასე ითხოვდა, თორემ რეალურად აუდა ღუდუშაურის რეაქციას გულისხმობთ. Ხო, რა თქმა უნდა. Ესეთ რეაქცია მოსამართლეს ახლა თავდასხმა, რა თუ კი რაიმე აქვს პოზიცია, ყოველთვის უნდა დააფიქსიროს თავის პოზიცია, რა შოში აქვს თავდასხმა ან თავდაცვა, არც ერთი უნდა ჭირდებოდეს და არც მეორე ისე რომ სწორად იქცეოდნენ. Ორი ოპოზიცია მათ ჭირდებათ მათი არამყარი პოზიციის გამო, რომ ისინი იღებენ გადაწყვეტილებებს სხვა ადამიანების ესე ვთქვათ, გადაწყვეტილებებს და არა მათი სახელით გადაწყვეტილებებს და შესაბამისად ეს აქვს სისტემური პრობლემაზე ყველას ესე ვთქვათ პრობლემა და ამის გამოსწორება არ ხდება პირიქით. ის ვინც მხილებული ამ სისტემურ დანაშაულში და ამ სისტემის აწყობაში ამ ბოლო რა ვიცი 15 წლის განმავლობაში, რომ საკუთარ თავზე მოირგეს როგორც კანონმდებლობა, ისევე მოსამართლის მანტია და არ ვიცი საკანონმდებლობო და სასამართლო სისტემა ერთობლივად ახორციელებს ყველა ეს ცვლილებებს, ეს ხედავთ რომ კონკრეტულ ადამიანებზე მორგებული საკანონმდებლო ცვლილებები ხორციელდება წლების განმავლობაშია საკანონმდებლო ორგანოებში და სასამართლო სისტემის ესეთი სიტუაცია სწორედ ამის გამო გამოწვეული. აი თქვენ ახსენეთ მორგებული საკანონმდებლო ცვლილებები, როცა ვსვამთ კითხვას, რომ საჩანს შეთანხმებული ქმედებები ის, რომ თქვა პარტნიორობა ამ შემთხვევაში მართველი გუნდის და კონკრეტული მოსამართლების გვითხარით ამ ცვლილებებზე და ასევე საინტერესოა წინამორბედების თემა, ვინ არიან ისინი, რამდენად დამაჯერებელია მათი მოულოდნელად წასვლა, მაგალითად გიორგი გოგინაშვილს ერთი წელიც არ არის სულ რაც იყო ამ თანამდებობაზე. გვითხარით მათზეც. Ჩვენ უბრალოდ ერთ რამას ხედავთ, რომ კიდევ ერთხელ ესე ეს ხალხი ამტკიცებს, რომ არც ერთი ადამიანი სასამართლო სისტემაში არაფრის გადამწყვეტი არ არის. არავითარი გადაწყვეტილების მიღები გოგინაშვილი არ არის. ის გააკეთებს იმას, რასაც ეთქვიან. Და ეს ერთ-ერთი დავალება იყო ის, რომ ჩანაცვლებული იყო უფრო მოქმედი და უფრო ესე ვთქვათ, მართვის ავტორიტეტული პირით და მუხდა ეს სიტყვიერად უთხრეს, ალბათ უნდა წახვიდა და ისიც წავიდა. სწორედ ეს არის რა მოსამართლეებს არა უფლება გამარჯობაც კი უთხრან იმ ადამიანებს, ვინც მათ ინტერესში, ვთქვათ, ამ ჯგუფის ინტერესში არ შედის. ამის უფლებაც კი არ აქვს. არა თუ გადაწყვეტილებები მიიღო და რამე პრინციპულს აქცე იმშიერო. სამწუხაროდ ეს სიტუაციაშია სასამართლო. ანუ აი ამ მოსამართლეების, ვთქვათ, გოჩა ბუსერძის და ბატონი გოგინაშვილის პოზიციებს, რაც გადავხედეთ, ისინი არ არიან, ვთქვათ, სადღაც განსხვავებული აზრი არ ჩანს. კლანის არსებობას უარყოფენ, ამბობენ, რომ გავლენის ჯგუფები არ არიან ასე შემდეგ. ანუ მაინც არასაკმარისად სანდუები აღმოჩნდნენ, თუ აი ესეც საინტერესოა, რომ სისტემამ რაღაცნაირად ისინი მაინც გვერდზე გაწია. Ალბათ ჭირდებათ მოსაუბრე ადამიანები, რომლებიც ისაუბრებენ საბჭოს სახელით და ეს ორი ადამიანი ვერ შეძლებდა ამას და ამიტომ ჩაანაცვლეს იმ ადამიანებს, ვინც ყველაფერს ალბათ იკადრებს და ითხვის იმას, რაც არ შეუძლიათ რომ თქვას დანარჩენებმა. ჩვენ ვხედავთ, რომ ბოლო წელი განმავლობაში სახეებიც კი აიცვლება, ერთ და იგივე ადამიანები ტრიალებენ, იმიტომ რომ იმ ადამიანების წლის გაფართოებაც კი ძნელია, რომ ასეთ
Uti probas da unam subas xeli moazero rasat amadamenem shemuzlet moazero xeli. Anu ertqa rezistat sachuneb ses maintsrom axali adamene bis mozebna vints ikneba unisonshi vtqat martol partiestan aris rtuli amas ambobt. Ratqa unda, ratqa unda, zalya rtuli ikneba mitumetes eset situatsiashi rotsa bilevad rezhimshia Zala uplebis da rtuli situatsia politikurataz, am shemtkhovashi zalyan gauchirdebat iseti adamianebs pavna, romlebits mat miemkhrobat da saetotats tu ar damtavda sasamarto sistemashi, srakia matvis loyaluri da vigatsis momkhre da vigatsis mozinaudega mosamartlebs saubari manande am kveqanashi tsesrigi da aramkari evrokavshiri ar ikneba, amtom am es tema da damtavdes aramkari მომავალში ეს სისტემა უნდა შეიცვალოს და უნდა შეიცვალოს მოსამართლეებიც, რომლებიც იქნებიან არავის მოსამართლეები, იქნებიან ამ სახელმწიფოს მოსამართლეები და არა კონკრეტული ადამიანების მოსამართლეები და ესე იგი. ანუ ბატონო მამკა, დღეს ვთქვათ ახალ ადამიანებს არ აქვთ სურვილი თუ არ აქვთ შესაძლებლობაც, რომ იყვნენ, რომ შემოვიდნენ ამ სისტემაში? Art surul ia, uite, într-o art zanezga ureba, dar art situația, așa cum e situația, dar art o să marte ta socială, rusul acum pe arari, să imdone zero, surul icodet, SRT, dar plus are cea ca tele sistema. Titon, justiție sub anglas, pa sapcio, să le bizgan nou, va și e să aclar da trebula, nu pe ea, s-a dat ciudi roate, s-a dat helon urat, când e criza, s-a dat sa mahto sistema și ea, am sa cueta simbraules, mo sa marte ta naclebobas, ca dat virtulobas, რომ მოახერხოს მისთვის სასურველი მოსამართლეების გადანიშვნა და ფაქტურად დააშანტაჟოს უცოდინარი, ესე ვთქვა, იუსტიციის სამინისტრო და სხვა ორგანოები, რომლებიც ვერ ახერხებენ რეფორმის განხორციელებას. Tundat surul icondet mat. Arată tam să condam surul, magra mat este moarte. Baton mam ca și la tusa obrot, cu entan și da proteste, dar ramnenet mașta buri hasiati și izleba mi rosaman, cu atertul musamartleb, zaka nici ne-au nedrum, da streba musamartleta conferenția ze, iro gasul sclepten și dar obit naclebi, 80% armei vida musamartleb, și cu enhei dau cu atam nici anși protest, tu ești mai inconformism, iar ca armii de harar poziție s-a fixire psagerut. Ara, nu, მოსამართლეს სხვა გვარად ვერ მოიქცევა, ეს შედარებით უკეთესი სანქცია, რა თქმა უნდა, და ძალიან რთულია მოსამართლისთვის ესე გამოვიდეს და საჯაროდ ისაუბროს ამა თუ იმ თუნდაც პოლიტიკურ თემებზე. მეტწილად მაინც პოლიტიკას ეხება და პარლამენტს ეხება შეიძლება ეს საკითხები და ძალიან უთხრიდებიან მოსამართლეები ამ საკითხებს. თუმცა სასამართლო სისტემაში ნამდვილად არსებობენ კარგი მოსამართლეებიც და მოსამართლეები, რომლებიც არაფრი დარეგუებიან ამ სიტუაციებს. მართალია დიდი ნაწილი იმაზე დიდი ნაწილი, რაც სასამართლო სისტემაში დარჩა, გავიდა სასამართლო სისტემიდან, ან არ დაინიშნა, ან მათ არ გამოხატეს სურვილი, რომ გაეგრძელებიათ სასამართლო სისტემაში მუშაობა. ეს არის სასამართლო სისტემისთვის მოსამართლეების საკმარისი რაოდენობა უბრალოდ არ არსებობს მექანიზმები, არ არსებობს სისტემა. ამ ხალხს არ აწყობს ამ ყველაფრის გაკეთება პირიქით. მათ აწყობთ, რომ მოსამართლეები იყვნენ მეტად დატვირთული და კიდევ უფრო მეტად, ესე რომ ვთქვათ, არ ქონდეთ სხვა საკითხზე სამფიქრალი და მუდმივად ქონდეთ ვადის დარღვევის პრობლემა მაგალითად და სხვადასხვა ტიპის პრობლემები, რომ მათ გარეშე ამის მოგვარება ვერ შეძლოს ვერავინ. ეს არის მათი ამოცანა და არა სასამართლო სისტემის გაჯანსაღება, თორემ ელემენტარულად თვალისასაფრად მაინც შეიყვანენ სხვა ადამიანებს, რაღაც ახალ-ახალ სიახლეებს დანერგავდნენ, არაფერი არ ხდება სასამართლო სისტემაში. შეიქმნა რაღაც გარკვეულ პერიოდის განმავლობაში, ცუდად თუ კარგად, შეიძლება სხვა ხარვაზები იყო, მაგრამ ტექნიკურად გაიმართა სასამართლო სისტემა ამ ჯგუფმა. ესე ვთქვა, ჩაიგდო ეს გამართული სისტემა ხელში და საკანონმდებლო ბაზით მოიწყო საკუთარ თავზე, კონკრეტულ ადამიანებზე და რა ვიცი, კი ხედავთ ახორცი როგორ ტიპის სამართალს ახორციელებს ქვეყანაში. ბატონო მამკა, აი ამ ფონზე როცა ამბობთ, რომ ფაქტობრივად კონტროლირებადია ვითარება, კლანი ძლიერდება ახალი სახეების საჯაროდ გამოყვანით, ეს კიდევ უფრო მეტად უკვე დემონსტრაციულადაც ჩანს, აი კლავ განცხადებას რომ დაუბრუნდეთ კრიტიშულისა და მურუსიძის, რატომ არ ჩიეს სამიზნედ არასამთავრობო სექტორი, მედია და პოლიტიკოსებზეც იყოს საუბარი, აი ამ განცხადებას რომ დაუბრუნდეთ კლავ, აი რა პრინციპით იქნენ თქვა ჩერჩეული სამიზნეები? თავდასხმაზე როცა საუბრობდა გრიტიშვილი, ამბობდა რომ აი კლანი ჩვენთან კი არა არასამთავრობო სექტორშია და არ შეგვეშინდება არც მედიის, არც პოლიტიკოსების და ასე შემდეგ, ეს ჩამონათვალიც თავისთავად იყო საგულისხმო. Ხო, სწორედ იმ პოლიტიკურ ჭრილში გადატანა სამწუხაროდ სასამართლო სისტემას ერთვება ამ პოლიტიკურ ნაწილში, სადაც სწორედ ამ ტიპის პოლიტიკოსების მხრიდან ხდება სწორედ მსგავსი ტიპის განცხადებების გაკეთება და არა სასამართლო სისტემის მხრიდან. ეს წარმოუდგენელია, მოსამართლეები, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრები ასეთ ტიპის განცხადებებს აკეთებდნენ. ხა
სასამართლო სისტემას კიდე ეთხოვ, რომ ეს სახელდაგვარების ცვლილებაც კი არ უშველის, მაგრამ ესენი ამასაც ვერ ახერხებენ. სასამართლოს სჭირდება სისტემური ცვლილებები. ამ ადამიანების ნაცვლად კიდე ეთხოვ, რომ ისინი შეასრულებდნენ, ვინც იყვნენ, უბრალოდ სასაუბროდ ჭირდება. შესაძლებელია სწორედ ამ ტიპის განცხადებების გასაკეთებლად ჭირდება ამ აგრესიული განცხადებების თუნდაც იმ ევროკავშირის ჩვენი საერთაშორისო თანამეგობრობის მიმართ, რომელსაც ისინი შეიძლება ვერ შეძლებდნენ, მაგრამ ეს ადამიანები თავისუფლად შეძლებენ, იმიტომ რომ არაერთხელ დაუკეთებიათ ეს და გააგრძელებენ და ეს მათი განცხადებებით მიმაჩნია, რომ სწორედ ამ ბრძოლის ნაწილია. აი ამ ჩვენში შეიძლება დავინახოთ, რომ ისინი გააგრძელებენ უფრო აქტიურად. აი როგორც პარლამენტში გამოიყო რამოდენიმე ადამიანი, ისე გამოიყო სასამართლო სისტემიდან რამოდენიმე ადამიანი, რომელიც ამ ტიპის განცხადებებს გააკეთებს ალბათ. ძალიან დიდი მადლობა, მამკაყვლედიანი იყო ჩვენი სტუმარი, თბილისის საქალაქო სასამართლოს ყოფილი თავმჯდომარე.